ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარეს აღმშვიდობისა. ბატონო ნიკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს არ ვიცი ეს თქვენი ხუმრობაა თუ სხვისი ხუმრობაა, თავის გადაპარსვა ჩემი ხელწერა არ არისო თქვენ თქვით იმის პასუხად რომ თქვა რომ ჩემი ხელწერა არ არის შემდეგ ის მოხდა, ანუ ამით რის თქმა გნებავთ, რომ თქვენ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საქმე არის ერთმნიშვნელოვნად პოლიტიკური მდგენელის შემცველი? დიახ, რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც ქალბატონი თურნავას ეკონომიკის მინისტრის განცხადება მოვისმინე მეც როგორც ყველა, რომ თითქოს მათი ხელწერა არ არის ბიზნესზე ზეწოლა, რა თქმა უნდა, ამ განცხადებამ გამახსენა ბახთაძის განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ რეზინის ტბიების სროლა და დარბევა და ცხელსაყრდელი გაზის გასროლა არ არის მათი ხელწერა. ნუ დაახლოებით დიახ, ეს იგივეა, ახლა მე რო ვთქვა, რომ თავის გადაპარსვა არ არის ჩემი ხელწერა. დიახაც, ეს არ არის ხუმრობით ნათქვამი, რამდენადაც ამით ვეცადე უბრალოდ რეალური სახე დამენახებია ამ ხელისუფლების, რომელიც აი ესე კადნიერად ერთს აკეთებს და მეორეს ამბობს და მიაჩნია, რომ აი რასაც იტყვიან, იმას დაუჯერებს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, ვიდრე რასაც ხედავს საკუთარი თვალებით. ხო, წარმოუდგენელია, ეხა მე მგონი ეხა არ დარჩება ოდნავ მაინც ობიექტური ადამიანი ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი, ვინც იტყვის, რომ ხაზარაძე მამუკას და ბადრი ჯაფარიძეს ბიძინა ივანიშვილი სამართლიანად დევნის. არა, რა თქმა უნდა, დევნის, იმიტომ რომ ეშინია ყველა იმ ადამიანის ბიძინა ივანიშვილს, ვისაც ოდესმე ხალხი ან გահყოლია, ან მიყვება, ან გაყვება. ყველა ადამიანის ეშინია გავარდნილი ტყვიასავით და რა თქმა უნდა ცდილობს მოიშოროს ყველა დასაშვები თუ დაუშვებელი მეთოდებით და პროკურატურა სწორად აღნიშნა ბატონმა ხაზარაძემ, დიახ, ეს არის საბჭოთა პროკურატურა, ეს არის პარტიული პროკურატურა, პროკურატურა, რომელიც არის მისი ყოფილი იურისტის, არ ვიცი, ხელმძღვანელობის ქვეშ და ასრულებს მხოლოდ ბანალურად ჟღერს, მე მესმის, ჩემთვისაც ხშირად რომ ისმის ჩემი ხმა, ალო? დიახ, გისმენთ, გისმენთ ნიკა, დიახ. იცით რა, ჩემთვისაც როდესაც ვამბობ, იცით რა, ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული მმართველობა, ერთპიროვნული მმართველობა, მეც მომბეზდა და მოყირჭა ეს ფრაზები, როდესაც ჩემს მიერ არის წარმოთქმული, მე თვითონაც ვიჭერ ჩემ თავში განცდას, რომ აღარ მსიამო, მაგრამ რეალობა ასეთია. აბა რას აკეთებს თადუმაძე, ხალხო, იმ პროკურატურაში ყოფილი იურისტი ბიძინა ივანიშვილი, რას აკეთებს? მართლა მართლმსაჯულებას ემსახურება? რას აკეთებს ბატონი ჩუბინიძე, რას აკეთებდა მისი ყოფილი თავსის უფროსი, ხომ ნახეთ? ხომ ნახეთ რუსთაველის გამზირზე? ხომ ნახეთ რას აკეთებს გომელაური? ანუ ეს წყობა ჩამოაყალიბა და უბრალოდ დაინახე ხე ივანიშვილმა, რომ საფრთხე ემუქრება რეალური, რომ ეს მის მიერ ნაწვალებად აშენებული რაღაცა წყობილება დაინგრეს ხულხულასავით და გადავიდა ღიად უკვე რეპრესიებზე. დიახაც, მე შეიძლება კითხები მქონდეს, შესაძლებელია მქონოდა და მავს კიდევაც, ხო? ეხლა არაერთი ხაზარაძისთან დაკავშირებით აი რა კითხვა გაქვთ მაგალითად, ნიკა, რატომ გეკითხებით, იცით, აი ოლიგარქი უწოდა მას მიხეილ სააკაშვილმაც, რაღაცა ერთი ტიპის განზომილებაში დააყენა ეს ისინი. ხო, მაგრამ ეხლა ნახეთ, ეხლა ეხლა არავითარ შემთხვევაში არავის არ ვეთანხმები, ვინც არ უნდა იყოს, რომ არის დრო, როდესაც პოლიტიკურად იდევნება ადამიანი, მას რაღაცა წამოაძახო. არავითარ შემთხვევაში ჩემ თავზეც მაქვს გამოცდილი და ეს არ არის მართალი. ეს არ არის სწორი პოზიცია და ეს არ არის ღირსეული პოზიცია, როდესაც ეხლა შენ შეგიძლია, მე ადრე მithქვამს, რა თქმა უნდა, და ჩემთვის მიუღებელი იყო, როდესაც ბატონი ხაზარაძე ჩხატიშვილთან ერთად საქმის გასარჩევად ბიძინა ივანიშვილთან დადიოდა, მაგრამ ეს ადრე მქონდა ნათქვამი და დღეს ამაზე საუბარი აღარ შეიძლება, არ შეიძლება, ვინაიდან ეს ადამიანი ჩემთვის დიახაც ხაზარაძე არის სწორ მხარეს. ხაზარაძე არის იმ მხარეს, სადაც აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის დგას და ეს არის. სურვილი უკვე მათაც დაუოკებელი, რომ ოლიგარქატია ამ ქვეყანაში აღარ არსებობდეს და არ არსებობდეს 1, 2, 3, 4 რაღაცა ვასალი, რომელიც ყველაფერს განაგებს ამ ქვეყანაში ერთი ადამიანის საკეთიდღეოდ და ეხლა ვინც დაიწყებს საუბარს აი ამ ცხელ დღეებში განსაკუთრებით ხაზარაძეს საწინააღმდეგო მესიჯებით, ის უბრალოდ არასწორი ადამიანი იქნება და ჩემის აზრით წისქვილს დაასხამს წყალს ბიძინა ივანიშვილის რაღაცა ნებებზე თუ ნიკა, როდესაც თქვენ ამბობთ არაერთხელ რომ ხაზარაძე იდევნება, აი შეგიძლიათ თქვენი ვერსია გვითხრათ, რისთვის იდევნება ის, რატომ იდევნება, რატომ დაჭერდა მისი თავი ივანიშვილს? ხალხო, ჩემთვის მე უფრო ფართო კონტექსტში დავინახავდი, ფართო სურათში დავინახავდი ამ მოვლენას, ვიდრე მხოლოდ დეტალებში, მიუხედავად იმისა, რომ დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის. დიახაც, ხაზარაძე ერთი არის იმ პროექტში ჩართული, რომელიც გეოპოლიტიკურად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტია, პორტს ვგულისხმობ, ბუნებრივია და იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რა რწმენაც მე მაქვს და ძალიან ბევრ ადამიანს ამ ქვეყანაში, რომ ჩვენ სუვერენული ხელისუფლება, ანუ ხელისუფლება, რომელიც თვითმყოფადია და თავის თავზეა დამოკიდებული გადაწყვეტილებების მიღებაში, არ მყავს საერთოდ. და დიახაც, ამ მოვლენებმა უკანასკნელი ერთი თვის მოვლენებმა ნათლად დაადასტურა და გამოკვეთა, რომ ეს ხელისუფლება არის პრორუსული, რა თქმა უნდა, მე არათუ ვუშვებ, არამედ დარწმუნებული ვარ, რომ ხაზარაძის დევნაც დიახაც მეტწილად არის გამომდინარე იმ საფრთხიდან, რომელსაც ხედავს რუსეთის ფედერაცია პორტის მშენებლობაში. და რა თქმა უნდა, არ უნდათ იქ აშენდეს ეს პორტი და თუკი ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძეზე მიიტანენ იერიშს, რომლებიც არიან ამ პროცესის ეპიცენტრში, ბუნებრივია ის ყველაფერი ვერ გაკეთდება. აქ მთავარი სამიზნე ანაკლია, ნიკა, თქვენი აზრით, ანაკლია აქ მთავარი სამიზნე? დიახ, მე დარწმუნებული ვარ, ამიტომ ვთქვი, რომ ფართო სურათში დავინახავდი ამ პროცესს. ფართო სურათში დავინახავდი ამ პროცესს და იქ არ არის უბრალოდ მხოლოდ და მხოლოდ, რა თქმა უნდა, დიდი წილი ამ პროცესში უკავია იმ შიშებს და ფობიებს, რომელიც ბიძინა ივანიშვილს გააჩნია ხაზარაძის მიმართ, რომ იგი პოლიტიკაში შემოსვლის პირობებში ივანიშვილს მნიშვნელოვნად დააზიანებს, ისედაც დაზიანებულს, ასე თვლის, როგორც ჩანს ბიძინა ივანიშვილი და არც თუ უსაფუძნოდ, მაგრამ ხვედრითი წილი მისი გადაწყვეტილების მიღებაშია. მოდის ანაკლიის პორტზე, კვლავ დავბრუნდები უკან და ვიტყვი, გამომდინარე რუსეთის ფედერაციის ჭმულებიდან. დიახაც, რაც არ უნდა გულზე რაღაცა ჯიღისცემაში და ჩამithვალოს მავალმა, დიახაც, ჩემთვის 20 იანვრის შემდეგ ეს ხელისუფლება ღიად არის საოკუპაციო რეჟიმის, არ ვიცი, ნებასრულების შემსრულებელი, რომელიც თავის თავს, მე არ ვამბობ, რომ იდეოლოგიურად არის, ასე ვთქვათ, კავშირში, მაგალითად, მთელი ქართული ოცნება რუსეთის ფედერაციის იდეოლოგიურად, ნეტა რაღაცის მაინც ვსჯეროდეთ, გამიგეთ? და ვიტყოდით, რომ აი ესენი ხედავენ ამ ქვეყნის მომავალს, თუნდაც იქ, საიდანაც ცივილიზაცია არ მოდის, ხო? იდეოლოგიურად მაინც ჰქონდეთ რაიმე ბმა, არა, უბრალოდ ეხლა თავიდან ბოლომდე მიებნენ რუსეთს, ვინაიდან იქ დაინახეს ხსნა, რომელიც გულისხმობს ხელისუფლებაში დარჩენას ივანიშვილის. და ამიტომ არიან ჩამოკიდებულები ეხლა რუსეთის ფედერაციას თავიდან ბოლომდე, თორე ეხლა მეტი რაღა უნდა მოხდეს ერთი ერთში დღეების განმავლობაში უკვე თითქმის თვეზე მეტია ერთი ერთში უნისონში აკეთებს განცხადებას კრემლი და აკეთებს განცხადებას ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირები, არ ვიცი, პრეზიდენტი იქნება ეს, პრემიერ-მინისტრი იქნება თუ თავად ბიძინა ივანიშვილი. მეტი რაღა უნდა მოხდეს, ხალხო, ეხლა რუსეთის რბილი ძალის თეორია ამას გულისხმობს ეხლა და აღარ ისვრიან კალაშნიკოვს რუსთაველის გამზირზე, აღარასოდეს აღარ გაისვრიან. დიახ, ასე აპირებენ შეურაცხყოფას. აი, შემდეგ კითხვა მაქვს ასეთი. ყველაფერს წინა უდგა ჯანსაღი ნაწილი ერის. თქვენ ნაციონალურ მოძრაობას ამას არაადეკვატურად პასუხობს. აი, ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენთ და მაინტერესებს პოლიტიკურ პროცესში თქვენი აზრით რას ცვლის ეს ხაზარაძის შემთხვევა, მისი მხრიდან დაანონსებული მოძრაობის შექმნის პერსპექტივა, პოლიტიკურ პროცესს, აი დიდი კონტექსტი ახსენეთ თქვენ, რას ცვლის 2020-ისთვის? ის შეიძლება თქვენი კონკურენტიც გახდეს? აი, იცით რა, მე გეუბნებით, ყველა უნდა ითქვას, რა თქმა უნდა, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები, როდესაც საარჩევნო კამპანია დაიწყება, ჩვენსაც ვეცდებით, რომ ამორჩეველი მოვმართოთ ჩვენსკენ. და ბუნებრივია ამ მორჩეველი წავა იქითკენ, ანუ იმ პარტიისკენ, ვისშიც დაინახავს უფრო მეტ ძალისხმევას, რომ ამ ქვეყანას რაიმე ეშველოს. ეს ბუნებრივი პროცესი იქნება, მაგრამ ეხლა ამის დრო არ არის. მე პირიქით მივესალმები ყველას, ვინც დადგება ისტორიის სწორ მხარეს და თქვი აკი ერთხელ არა მხოლოდ ისტორიის სწორ მხარეს, არამედ ავტობუსების სწორ მხარეს. და როდესაც ისტორიის სწორ მხარეს დგას ადამიანი და ებრძვის ამ ქვეყნის თუნდაც გვიან, მაგრამ მაინც ხმალს იშიშვებს და ებრძვის იმას, ვისაც შენ ებრძვი წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ამ სახელმწიფოებრიობის, ასე ვთქვათ, საფრთხის ქვეშ დამყენებელი ადამიანია ის, ახლა როგორ შეიძლება ბრძოლა გაუჩაღო ისტორიის სწორ მხარეს მდგომ ნებისმიერ სუბიექტს. მივესალმები ყველას აბსოლუტურად. და მეტიც მე დარწმუნებული ვარ, რომ ნაციონალური მოძრაობა, რა ხარ მკითხე, ნაციონალური მოძრაობა არის ერთადერთი სისტემური პარტია, ერთადერთი სისტემური პარტია საქართველოში, ეხლა მოსწონს ვინმეს თუ არ მოსწონს, ეს ასეა და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ბიძინა ივანიშვილის დამარცხება, ბიძინა ივანიშვილის ჩამოშორება მართვის სადაროებიდან ნაციონალური მოძრაობის გარეშე უბრალოდ არ არსებობს. 0.0001% არ არსებობს ამის შესაძლებლობა და ამას აფიცნობიერებს პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი და მან ძალიან კარგად იცის. და ამიტომაც ჰყავათ მას წლების განმავლობაში სხვადასხვა მეთოდებით მიზანში ამოღებული და ასევე ესმის სხვადასხვა ჩემთვის მისაღებ პოლიტიკოსებსაც, უბრალოდ სხვა პოლიტიკურ პარტიებსაც, მათ შორის ოპოზიციურ პარტიებსაც რომ წარმოადგენენ ეს მოცემულობა, მაგრამ ხშირად ისინი ცდუნებას ვერ უძლებენ და იქ სადაც არ არის ქიშპობის დრო ოპოზიციურ პარტიებს შორის, იქ იწყებენ ქიშპობას, იმიტომ რომ საკუთარი დიდი პარტია ვართ, მე ამას ვაცნობიერებ, დიდი პარტია ვართ და პატარა მოცე პარტიებს ვაკომპლექსებთ ხშირად, იმიტომ რომ მათაც ხომ მშვენივრად იციან, რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე ბიძინა ივანიშვილი როგორ უნდა ამოწ. ამიტომ საკუთარი დღის წესრიგით, პარტიული დღის წესრიგით ცხოვრობენ ხოლმე, მაგრამ ვცდილობ ახლაც, ბევრი მაქვს სათქმელი, მაგრამ გაანგება არ ვიტყვი, ხშირად ჩემის აზრით შესტომებს უშვებენ და მიზანი ერევათ. ბიძინა ივანიშვილის, ასე ვთქვათ, ნაცვლად აკრიტიკებენ, მაგალითად მე აკრიტიკებენ, მაგალითად სააკაშვილს ან სხვა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს. იმ დღეებში, როდესაც ეს არ უნდა იყოს განხილვის საგანი. რატომ? რატომ და იმიტომ რომ მათ მშვენივრად იციან, რომ ბიძინა ივანიშვილის მოშორების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა, განხილვა ნაციონალური მოძრაობა, რა თქმა უნდა, კოალიციურ ფორმატში თუ სხვა ფორმატში მოუვა ხელისუფლებაში და აქედანვე იჭერენ მთადარიგს. რა თქმა უნდა, ეხლა ეს გემოვნების საკითხია, პოლიტიკური მიზანშეწონილობის საკითხია, პოლიტიკური სხვადასხვა პარტიების როგორ მოიქცევიან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ახლა ყველაფერი გვერდზე უნდა გადავდოთ, თორე ეხლა რო ჩამრთოთ თქვენ ეთერში და საღამო 11-ის ნახევრამდე რომ მომცეთ დრო, იმდეს ვილაპარაკებ მამუკა ხაზარაძეზე და იმდეს ვისაუბრებ ვადიმ ჯაფარიძეზე კონკრეტული ფაქტებით და არგუმენტებით, რომ მე მგონი არ მოვაწყენ მაყურებელს, უბრალოდ ეხლა რა გვაწუხებს ჩვენ, რა გვაწუხებს ის, რომ სახელმწიფოებრიობა ეფლობა ჭაობში და აქედან შეიძლება ისე გადაგვრჩეხოს ბიძინა ივანიშვილმა ამ ჭაობში, რომ იქ ვეღარ ამოვიდეთ არიადნეს ძაფის გორგალიც რომ ჩამოგვიგდონ 1 10 და 20 მაინც ვეღარ ამოვალთ, ხო? თუ უბრალოდ რაღაცა პიროვნული კონფლიქტი მამუკა ხაზარაძესთან ან ბადრი ჯაფარიძესთან სხვებთან. არავითარ შემთხვევაში უნდა დავდგეთ ჩვენს თავზე, ჩვენ თავს უნდა ვაჯობოთ ერთი სიტყვით რა და დიახ. ნიკა, აი რაც შეეხება აღკვეთის ღონისძიებას, ეხლა თქვენ სწორედ ამ აღკვეთილი ღონისძიებით, ამ ფორმით მონაწილეობთ ახლა ჩვენს ეთერში. ფიქრობთ, რომ ხაზარაძეს რთულ ფორმას შეუფარდებენ? შეიძლება რომ ისინი დააკავონ? აი რა პრაგმატული ნაწილი აქვს ამ დროს ხელისუფლებას? თუ პოლიტიკაში ზოგადად ეხლა დიახაც ამ ქართველი პოლიტიკოსისთვის პატიმრობა, შინაპატიმრობა ან ნებისმიერი სახის აღკვეთი ღონისძიება დაახლოებით იგივეა, რაც დასაქმებული ადამიანისთვის მივლინება. ეს უნდა დაგვუშვათ, ეს ასე არის. და მე ამას ვუყურებ როგორც ჩვეულებრივ მოვლენას სამწუხაროდ. მე რო ვიყო ეხლა ბრიტანეთში მაცხოვრებ, ამას ეხლა ბუნებრივია ეს სამოჯურო მე არ მეკეთებოდა, იმიტომ რომ მტკიცებულება არ არსებობს და გამაგრებული საქმე არაფრით არ ქონდათ, რომ ეს ყველაფერი ასე დამთავრებულიყო ჩემ შემთხვევაში როგორც დამთავრდა, მაგრამ ეხლა არაერთი პატიმარია და არაერთი პატიმარი როგორც ჩანს კიდევ იქნება. ეხლა ვერ გეტყვით, ყველაფერია მოსალოდნელი, თუ მამუკა ხაზარაძეს აქვს გადაწყვეტილი, რომ პოლიტიკაში აქტიურად ჩაერთოს, რა თქმა უნდა, არ გამოვრიცხავ არაფერს. არ გამოვრიცხავ არაფერს, თუმცა ერთი რამე მინდა ვთქვა. ბიძინა ივანიშვილი თამაშობს უკვე წაგებულ პარტიას. ყველაფერი, რასაც იგი გააკეთებს, მარცხით დამთავრდება. მეტიც, იგი ჩვენ, ანუ ქართველი პოლიტიკოსებს, ხო, რომელსაც ერჩის. აი ერთგვარად გვაქცევს მელოდრამის გმირებად რა. უნდა გვაქცევს, ანუ ყველა საბედისწერო შემთხვევებიდან მაინც რომ გამარჯვებული გამოდიან. აი ესე გამოვიდ ყველა, მიუხედავად მძაფრი ემოციებისა, რაღაცა პათეტიკური უნებათა ღელობისა, მაინც გამარჯვებულები გამოვალთ. განწირულები ვართ უბრალოდ გამარჯვებისთვის, იმიტომ რომ ისტორიის სწორ მხარეზე დგავართ. გესმით და ეხლა სამაჯურს დაგვადებენ, პატიმრობას მოგრიჯიან ამით აი უბრალოდ დროსაც კი ვერ მოიგებს. ხალხო 20 ივნისიდან დღეს რა რიცხვია? 24 ივლისია, ხომ? უღრმესი პოლიტიკური კრიზისია. ხელისუფლება ვერაფერს ვერ აკეთებს. მე ხშირად უყურებ სახელისუფლებო მედიის, ასე ვთქვათ, გადაცემებსაც რა ეხლა 24 საათი ვცდილობ, რომ ყველა გადაცემა ძალიან ყურადღებით ვადენო თვალი, ხო? არანაირი უბრალოდ პოზიტიური დღის წესრიგი მათ არ აქვთ, აი ამ მთელი თვენახევრის განმავლობაში პრაქტიკულად რა. საუბრობენ მხოლოდ და მხოლოდ, რომ იმას სიკვდილი, ამას ჩამოხშობა, იმან ეს ქნა, ამას ექნა და ახლა ყველას დაავიწყდა ხელისუფლებაში, რომ ისინი ხელისუფლებაში არიან იმისათვის, რომ ემსახურონ ხალხს. აბსოლუტურად დაავიწყდათ და იციან, რომ დაავიწყდათ, მაგრამ ამისთვის არ ცხელათ. თქვენ წარმოგიდგენთ, მე არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, ვერ ვაცნობიერებ, როგორ უნდა მივიდეს ეს ხელისუფლება 2020 წლამდე. მიჭირს ამის პროგნოზირება, იმიტომ რომ ასეთი ასე ვთქვათ, მზარდი ჩაღლავებული კრიზისი, ხო, ხელისუფლებას დიდი ხანია უბრალოდ არც ეს არ ქონია. ეს არ არის ხო რაღაცა სტაგნაცია, რაღაცა კრიზისი არ ფიქრობს ხელისუფლება, ნიკა. აქ როდესაც ყვანან ხოლმე სტუმრად აქცია მილევად რეჟიმში ასე ფიქრობენ მაგალითად, რომ 200-მდე კაცი არის მაქსიმუმ, ასე თქვა ივანიშვილმა ამ აქციაზე და მეც ვერ აგროვებენ ხომ, ასეთი ნარატივია. გაცილებით თავდაჯერებულია ხელისუფლება. ვიდრე ახლა თქვენ შეიძლება არა, ვერ ვიქნები ორიგინალური, ბევრჯერ ითქვა და ამიტომ ბევრ ხელისუფლებას ასე ეგონა, როდესაც თავების დათვლას იწყებდნენ, რომ მუხტი გაქრა და სადღაცა ეს მწყრომა აორთქლდა. სინამდვილეში პირიქით, აი როგორ გითხრათ, იცით, აი თოვლის გუნდის პრინციპით ეს ზვითდება და ძალიან დიდი ზვავი დაატყავს ამ ხელისუფლებას. წინ შემოდგომარე, მე ეხა არაფერს არ პროგნოზირებ, მაგრამ უბრალოდ ლოგიკურად ვუშვებ, რომ შემოდგომა იქნება ძალიან მძიმე ხალხო ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ ხელისუფლება ერთი არ აღიარებს, რომ იგი არის კრიზისში, მეორეც თავიდან ბოლომდე ჩაებღაუჭა შინაგან საქმეთა მინისტრს გახარიას და ამით ერთი მოსპო მთლიანად ინსტიტუციურად შინაგან საქმეთა სამინისტრო როგორც ინსტიტუცია, რომელიც ამ ინსტიტუციის მდგრადობაზეა საუბარი, დააკომპლექსა მთელი ყველა პოლიციელი, ასე ვთქვათ, ვინც სამართლიანად ან უსამართლოდ იქ არის დანიშნული და მეტიც არის სერიოზული საუბარი ბიძინა ივანიშვილის კარზე, რომ გახარია შესაძლებელია პრემიერ-მინისტრადაც კი დანიშნოს და ეს უბრალოდ ეხა ჭორის დონეზე ამას არ ვსაუბრობ რა. და ამ ადამიანისგან ყველაფერია მოსალოდნელი. და იმიტომ რომ რეალობას არის მოწყვეტილი. მადლობა ნიკა. როდესაც შენ ხარ რეალობას მოწყვეტილი, უნდა ელოდო, რომ ყველაზე შესაძლული ადამიანი გახარია დღეს მთავრობაში დანიშნო პრემიერ-მინისტრის, ასე ვთქვათ, სავარძლეში ჩასვლა, რითიც ეცდები, რომ გადაკეხო მთლიანად ხელხემაში საზოგადოება და ხელი ჩააქნევიო ბრძოლაზე. აი ამას ვარაუდობს ბიძინა ივანიშვილი. ეხლა არის უბრალოდ სითაფრედის დრო იგი თვლის და უნდა მოაწვეს აქეთ ხალხს და არა პირიქით დაიხიოს. ამიტომ ყველა სცენარისთვის უნდა ვიყოთ მზად და ნუც იმას ვიფიქრებთ, რომ პროპორციული ის სისტემა არის უკვე ხორცს შესხმული. კაცმა არ იცის ბიძინა, იმიტომ გაგახსენებთ და დავასრულებ. თეა წულუკიანი გავიხსენე ამას წინათ რამდენიმე დღის წინ, როგორც მინისტრი, მის გარშემო იყო ძალიან დიდი შავი ღრუბლები, თუ გახსოვთ, ხო, თავზე. და პრაქტიკულად გადაწყვეტილი იყო მისი თანამდებობიდან გათავისუფლება, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატებიც კი არ უარყოფდნენ, მაგრამ გადალახეს ის. თავიანთი ჭკუით. კრიზისია დღეს თეატრული კიანი არავის არ ახსოვს. ამიტომ ნუ რავენი ვიქნებით მშვიდად და გულხელდაკეთილნი, რომ დღეს თუ გახარია არის მიუღებელი და საზოგადოების დიდი ნაწილი ანტაგონისტურადაც კი არის მის მიმართ განწყობილი, თუ ამ ბრძოლას ჩვენ შევანელებთ, გახარია არ იქცევა კვლავ, ასე ვთქვათ, ერთგვარ მისაღებ ადამიანად ქართული ოცნების რიგებში, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატებისთვისაც. კი ბატონო, მადლობა. ნიკა მელია პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე. მადლობა.